ცხინვალის რეჟიმის ლიდერი ედუარდ კოკოიტი მზად არის ცხინვალში დაკავებული საქართველოს მოქალაქეების მონახულების უფლება მათ მშობლებს მისცეს. ამის შესახებ მან ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისართან თომას ჰამარბერგთან დღეს ცხინვალში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. შეხვედრაში ცხინვალის რეჟიმის ადამიანის უფლებათა დამცველი დავით სანაკოევი, ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი მურად ჯიოევი და პოსტკონფლიქტური დარეგულირების საკითხებში ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის წარმომადგენელი ბორის ჩოჩიევიც მონაწილეობდნენ. შეხვედრაზე განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ცხინვალის რეჟიმის მიერ დაკავებული 4 ქართველი მოზარდის გათავისუფლების საკითხი იყო. კოკოიტის განცხადებით ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში კანონის უზენაესობაა და ყველა ვინც კანონს დაარღვევს, სამხრეთ ოსეთის კანონმდებლობის შესაბამისად დაისჯება. ამავე დროს ჩვენ მზად ვართ დაკავებულები მშობლებს ვანახოთ. მოვითხოვთ რომ ჩვენი ბავშვები ასევე აჩვენონ მშობლებს. ჩვენ არავის არაფერს ვუმალავთ. 2008 წლის აგვისტოს შემდეგ ქართულ მხარეს 86 ადამიანი დავუბრუნეთ. საქართველომ კი მხოლოდ 7 ადამიანი გადმოგვცა. დღეს ჩვენი 40-ზე მეტი მოქალაქე იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე და მათი ბედის შესახებ არაფერი ვიცით, განაცხადა კოკოიტი. მისივე თქმით დაკავებულების გაცვლა, რასაც ცხინვალს ქართული მხარე და თავად ჰამარბერგის თავაზობს შუა საუკუნეების პრაქტიკაა. ჩვენ თანამედროვე ცივილიზებული სახელმწიფო ვართ და ამას ყველას დავუმტკიცებთ. ჩვენთვის გაუგებარია, როცა ადამიანების გაცვლას გვთავაზობენ. ამ შემთხვევაში მიმაჩნია, რომ უკეთესია კეთილინება იქნას გამოჩენილი. არ უნდა ავყვეთ იმ განწყობას, რომელიც საქართველოშია. როცა საუბარია ადამიანების ბედზე, მით უფრო ბავშვების ბედზე, ეს პიარად და ფარსად არ უნდა გადააქციონ, განაცხადა კოკოიტი. თომას ჰამარბერგი ცხინვალს დღეს ეწვია. მისი ვიზიტის მთავარი მიზანი ცხინვალის რეჟიმის მიერ 4 ნოემბერს დაკავებული 4 ქართველი მოზარდის გათავისუფლებაა.